ის პროგრამაზე დარეგისტრირებული მოქალაქეები უკვე შეძლებენ სიმინდის მიღებას, ანუ მათ დაურიგდებათ ის სათესლე მასალა, რაზეც უკვე გააკეთეს განაცხადი, შესაბამისად ჩვენ ვიწევთ შესაბამის სარეგისტრაციო ცენტრებში, ანუ იმ ცენტრებში, სადაც მათ განახორციელა ეს რეგისტრაცია, უკვე სიმინდის წასაღებად და ეს პროცესი ძალიან აქტიურად, ძალიან სწრაფად დასრულდება მიმდინარე თვის განმავლობაში, რათა არ დაგვიანდეს საგაზაფხულო სამუშაოებში მათი ჩართვა და თესლის დროულად დათესვა. სასტუმრო Holiday Inn-ში კონფერენცია სახელწოდებით წარმატების ფორმულა ქართველ ფერმერებს გაიმართა. კონფერენციის მიზანი სოფლის მეურნეობის სფეროში განათლების, დაფინანსებისა და პარტნიორობის ხელშეწყობა, ასევე ამ სფეროს განვითარება იყო. კონფერენცია საქართველოს უნივერსიტეტის ორგანიზებით ტარდება და საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხარდაჭერით ხორციელდება. ჩემი გამოსვლა იქნება ზუსტად თუ როგორ დავაკმაყოფილოთ როგორც მსოფლიო მასშტაბზე ასევე ჩვენთან საქართველოში როგორ ვიბრძოლოთ იმ ინვესტიციებზე სოფლის მეურნეობაში რომ ზუსტად საქართველოში შემოვიყვანოთ და ჩვენი ასეთი მოთხოვნა როგორც საქართველოში ასევე მსოფლიო მასშტაბზე დავაკმაყოფილოთ. ფერმერი უკვე აღარ არის შუა საუკუნეების გლეხი, რომელიც მარტო აი მამაპაპურ ჩვევებზე და უნარებზეა დამოკიდებული. დღეს რომ მივიღოთ მაღალი მოსავალი, აუცილებელია თანამედროვე 21 საუკუნის ცოდნა სოფლის მეურნეობის. სხვანაირად ჩვენ მოსავალს ვერ მივიღებთ და ვერ გამოვკვებავთ ქვეყანას. ნორმალური სათესლე მასალა იგივე მარცვლოვნებში ზესუმზირის, ხორბლის, ქერის არ არის რამ წლების განმავლობაში არ შემოსულა ქვეყანაში ნორმალურ სათესლად. ეხლა შემოვიდა ხორბალი, როგორც პირდებიან, იქნება როგორც ზესუმზირის, ასევე სიმინდის თანამედროვე ჯიშები.